თვითნასწავლი მხატვარი, პოეტი და ლასთა ფოლკლორის საუკეთესო მცოდნე. ხასან ელიმიში დაიბადა 1907 წელს ლაზეთის ხობის თემში, სოფელ ორთახობში. დაწყებითი განათლებაც იქვე ქართულ ენაზე მიიღო. მამა ჩემი რომ დაიბადა, საქართველოს საზღვარი ჯერ კიდევ ტრაპიზონთან გადიოდა. მერე კი საზღვარი ისე გაატარეს, რომ მამას მშობლიური ქალაქი ხოფა თურქეთს ერგო. საქართველოს მხარეს კი სარფის ნახევარიღა დარჩა. საზღვარზე სპეციალური საშვის გარეშე არავის უშვებდნენ. საშვის გაკეთება კი მხოლოდ დედაქალაქში იყო შესაძლებელი, მთავრობის სპეციალური დადგენილებით. ხასან ჰელიმიშმა ცხოვრების დიდი ნაწილი ლაზეთიდან შორს გაატარა. მიუხედავად ამისა, მის ნახატებსა თუ პოეტურ ნაწარმოებებში საქართველოს ეს კუთხე მთელი თავისი სილამაზით დაისახა. მაშინ, როდესაც ხასან ჰელიმიში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა, ლაზებსა და ლაზეთზე აშკარად ვერავინ საუბრობდა. ხასან ჰელიმიშმა ლექსებისა და სიმღერების თხზვა მაწვილობიდან დაიწყო. ის კარგად იცნობდა ლასთა ფოლკლორს და აგროვებდა მის ნიმუშებს. იმხანად ლაზეთი თურქეთის ყველაზე მივარდნილ მხარეს წარმოადგენდა. სიდუხჭირე ლაზებს აიძულებდა საშოვარზე მშობლიური მხარიდან შორს წასულიყვნენ. საბჭოთა საქართველოში იქაურ ლაზებს მრავალრიცხოვანი ნათესაობა ჰყავდა. ჰელიმიშსაც ბევრი მოყვარე ეგულებოდა და მათთან კავშირს ამწყვეტდა. მიუხედავად იმისა, რომ საზღვარი ჩაკეტილი იყო და ზედ ჩიტიც ვერ გადაპრინდ გადმოპრინდებოდა, ხასანი არალეგალურად ჩამოდიოდა გამოღმა სარფში და აქაურ ლაზებს სტუმრობდა. ამის გამო მას ეჭვის თვალით დაუწყეს ყურება თურქეთშიც და საბჭოთა კავშირშიც. ხასან ჰელიმიშს ხოფაში კომუნისტობა დასწამეს და დახვრეტა დაუპირეს. ის იძულებული გახდა საბჭოთა კავშირში გადმოსულიყო. მამაჩემი თავისი ნათესავების სანახავად კანონის გვერდის ავლით არალეგალურად გადადიოდა საზღვარზე და ამის გამო ორჯერ დააპატიმრეს კიდეც. მესამედ კი დახვრეტასაც უპირებდნენ, მაგრამ უკანასკნელად გააფრთხილეს. იქამდე საზღვრის უკანონო დარღვევის ბრალდებით ორი კაცი დახვრიტეს. მამა მესამე უნდა ყოფილიყო, მაგრამ მისი ბიძაშვილის, შაძიეს ქმარი საზღვარზე მუშაობდა. სწორედ მან გადაარჩინა მამა დახვრეტას და თან ურჩია გაქცეულიყო. მამამ საზღვარი ღამით ნავით გადმოკვეთა და სარფში ქვა ომხაზესთან გავიდა. მესამე დღეს მამი და შაზიეს ქმარი მამას გაქცევის გამო დახვრიტეს. 1935 წლის 16 თებერვალს თოვლიან ღამეს ხასან ჰელიმიში და მისი სამი მეგობარი ნავში ჩაჯდა და გეზის საბჭოთა კავშირის საზღვრისკენ აიღეს. სუსხიანი ქარი უბერავდა და მეგობრებს სახეში სველ თოვლს აყრიდა. ხმას არც ერთი არ იღებდა. სამივენი მხოლოდ იმაზე ფიქრობდნენ, როგორმე საზღვარი შეუმჩნევლად გადმოელახათ, საბჭოთა მხარეს უვნებლად გადმოსულიყვნენ. მაშინდელ საზღვარზე უზარმაზარი შუქურები იდგა, რომელთა შუქზეც
ველაფერი ცხადად მოჩანდა, მაგრამ სწორედ უამინდობას მინდობილებმა, ხასან ჰელიმიშმა და მისმა მეგობრებმა საზღვარი უნებლად გადმოლახეს და ნავი ზარფის სანაპიროზე ქვაომ ხაზესთან მიაცურეს. საბჭოთა ხელისუფლებამ ხასან ჰელიმიში რამდენიმე სარფელ ლასთან ერთად 30-იან წლებში ლენინგრადში გაუშვა სასწავლებლად. თუმცა ჰელიმიშმა უბედური შემთხვევის გამო სწავლა ვეღარ დაასრულა. ის დაძრულ ტრამვაიზე ასვლას ცდილობდა, მაგრამ ჩამოვარდა და მარჯვენა ფეხი დაკარგა. მამას ლენინგრადში სწავლის დროსაც უთვალთვალებდნენ და ბინას ხშირად იცვლიდა. საბჭოთა კავშირში ის დიდხანს თურქეთის ჯაშუშიც კი ეგონათ. იმ დღესაც ტრამვაით უნდა წასულიყო, მაგრამ გაჩერებაზე უკვე დაძრულს მიუსწრო. ხელისტაცა ახტომა უნდოდა, მაგრამ ყინულზე ფეხი აუსხოდა. წაიქცა და ტრამვაიმ ფეხზე გადაუარა. მერე ის ფეხი მოჰკვეთეს, განგრენა რომ არ განვითარებულიყო. ხასანი იძულებული გახდა კვლავ ბათუმში დაბრუნებულიყო. ის ბათუმში თავის ნათესავთან დასახლდა. მოგვიანებით იქვე გაიცნო თავისი მომავალი მეუღლეც. დედაჩემი მაშინ 22 წლის ახალგაზრდა გოგო იყო. დედაჩემს ის მოეწონა, რომ მამა თურქულად უაქცენტოდ ლაპარაკობდა. მამაჩემს იგი მისმა ნათესავმა გააცნო, ვისთანაც თურქეთიდან გამოქცევის შემდეგ ცხოვრობდა. მამას ნათესავი ქრივი იყო და დედა მის მეზობლად ცხოვრობდა. ასე დაქორწიდნენ ისინი 1945 წელს. ათას წლის 12 მარტს საბჭოთა კავშირის შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით ყოფილი ოსმალეთის იმპერიის ყველა ქვეშევრდომი, რომელსაც საბჭოთა მოქალაქეობა ან არ ჰქონდა, ან 1921 წლიდან ჰქონდა მიღებული, ციმბირსა და შუა აზიაში გასახლებას ექვემდებარებოდა. ბრძანება ეხებოდა მხოლოდ და მხოლოდ პონტოელ ბერძნებს და არავითარ შემთხვევაში ლაზებს. თუმცა ბრძანების აღსრულებისას ჯარისკაცებს ამისთვის ყურადღება არ მიუქცევიათ. ოსმალეთის ყველა ყოფილ ქვეშევრდომს ერთბაშად მოჰქვიეს ხელი და სატვირთო ვაგონებით ციმბირისა და შუა აზიის გზას გაუყენეს. გადასახლებულთა შორის ხასან ჰელიმიშიც იყო. ჩემი 2 წლის ძმა მშობლებმა ციმბირში თან წამოიყვანეს. უფროსი ლაზო კი დეიდას დაუტოვეს. იმიტომ რომ დამთხრა რომ დამიდიე მე ვიღაც ახონდა დარჩე ცოცხალი, რაიც სადმე დიხარ თქვენო. შენ ორსულად ხარ, სამფეხი კაცი, ერთი ბაღანას დეკავებს, მეორე ბაღანას საწევა. არა, მოკლოდი გამო, ჩემაც არ გეიზარგოს ერთი შვილი. მაგრამ მაინც არ უნდა დედაჩემს იგი დატოვება, და რომ უკვე მივდიოდი თქვა სახლებდე გვითხრა 24 საათში, უკვე უნდა გაცარიელოთ ეს ქალაქი, თუ არა ცოცხალი არ იქნებით აღარავითარეს. უკვე რომ არ სახლებდე დედაჩემს, ექსი თვით იყო ჩემზე მესამე ბაღანაზე ორსულად. 3 წლის იყო უფროსი ძმა ლაზო ეთქვა, 2 წლის შოთა. ნივთების ჩალაგება რომ დაიწყეს, 24 საათში უნდა მოემზადებინათ ყველაფერი. ნათესავები აცილებდნენ ჩემს მშობლებს და სამგლოვიარო პროცესიას გავდა ეს ყველაფერი. ლაზო დედას ეკავა ხელში. ბავშვს თან ვერ წაიყვანდნენ. არადა არ სცილდებოდა დედას. სანამ აქ ვარ მიყურე თორემ შეიძლება ვეღარ დავხუნდეო.
ასე უგნებოდა დედა ლაზოს. ბავშვი ცხარეც რემლით ტიროდა. არადა ჩასხდომა დაწყებული იყო. და ერთმა ჯარისკაცმა დედა სილა გაარტყა. დროზე გაგვიანდებაო. ქალს ცხვირიდან სისხლი წასკდა, მაგრამ ყურადღება არავინ მიაქცია. იმ სადისტმა ჯარისკაცმა ბავშვი წაგლი ჯახელიდან და გადასცა ნათესავებს. ლაზოს სამი დღე ღამე არ ეძინა, მშობლებს ელოდა. დეიდაჩემი აწყნარებდა, მაგრამ ბავშვი მაინც დედმამას ნატრულობდა. გადასახლებაში ყოფნისას ბათუმში დარჩენილ ლაზოს და დეიდაჩემს წერილებს უგზავნიდით. ჩვენ სურათს რომ დაინახავდა ჩემი ძმა, დედას, მამას და ჩემს შუათანა ძმას ცნობდა. ჩემზე კი ამბობდა, ეს გოგო ვინ არის, არ ვიციო. მე ხომ ციმბირში დავიბადე. მამა ყველაფრის ოსტატი იყო. ის მუშაობდა მშენებლად, რადგანაც სახლი გვქონდა ციმბირში ასაშენებელი. შუა ციმბირში მდინარე ნარიმე მოედინება. იქ იყვნენ ჩემი მშობლები გადასახლებულნი. მე იქ დავიბადე და იმიტომ დამარქვეს ნარიმა. ბავშვობაში თუ გიმღეროდა თამათქენი თქვენ? კი. ჰეიამო დადისუნო დერი დადისუნო დერი. თავიდან გათავისუფლების საბუთი რომ მიიღო, მამა დედას არეუბნებოდა გაგვათავისუფლესო, რადგან ეშინოდა სიხარულისაგან რამე არ დაემართოსო. მერე როგორღაც მაინც უთხრა და ცხადია ბათუმში წასვლა გადაწყვეტეს. მაგრამ როგორ? ან რით უნდა წასულიყვნენ? გადაადგილება იქ მხოლოდ ცხენით იყო შესაძლებელი. ნარიმე დიდი მდინარეა, ისეთი რომ მეორე ნაპირამდე თვალს ვერ გაუწუდენ. გემები იქ იშვიათად დაცურავენ. მაგრამ ერთხელ მამამ ძალიან შორს მაინც შეამჩნია გემის პატარა თითი სიგრძე სილუეტი. საჭირო იყო იქამდე მიცურვა, მაგრამ როგორ? ხოდა იქვე სანაპიროზე ერთი პატარა ძირ გამოხრეტილი ნავი იპოვეს. მამა მენავეს დაელაპარაკა, მან კი 15 მანეთი მოითხოვა. უფრო მეცაც მოგცემო, უთხრა მას მამამ და ჩაგვსხა იმ ნავში. დედა, ჩემი ძმა, მე და მამა ძლივს ჩავეტიეთ შიგ. ლაზოც რომ თან ხვლებოდა, არ ვიცი როგორ მოვთავსდებოდით. მამამ და მენავემ შეაცურეს ეს ნავი მდინარეში და მოუსვეს ნიჩბები. თან წყალსაც ხაპავდნენ რომ არ ჩავძირულიყავით. მამა მთლიანად გაოფლიანდა, დაიღალა, მაგრამ დედას მაინც ამხნევებდა: გაუძელი, გაუძელიო, ერთი სიტყვით, აი ასე გაჭირვებით მივაღწიეთ მდინარის შუა გულამდე და უცებ ვხედავთ. გემმა მესამეჯერ მისცა სიგნალი და დაიძრა. ჩვენ სასოწარკვეთილებას ვერ ამოწე. დედამ დაიწყო კივი: მიშველეთ, გემზე ამიყვანეთ, ბათუმში უნდა ჩავიდე, იქ შვილი მელოდება. მამაც ყვიროდა: აიყვანეთ გემზე ჩემი ოჯახი, მე კი თუ გინდათ დამტოვეთ. ამ დროს გემბანზე ვიღაც გამოჩნდა. დურბინდი ეჭირა და ჩვენსკენ იყურებოდა. ალბათ კაპიტანი თუ იყო. ასე აგიყვანეს გემზე და წამოვედით. თუმცა მამას დაბრუნების ნება კიდევ რამდენიმე თვე არ დართეს. და ის მოგვიანებით ჩამოვიდა ბათუმში, სადაც ჩვენ დეიდასთან ვიყავით. იმის მიუხედავად, რომ ცალი ფეხი ქონდა, მაგას არასოდეს ჯერ არავისთვის ხვეწია, რომ მომეხმარე. მისი ხელით ყველაფერს აკეთებდა. ცურაობდა ძალიან შორს და გვასწავლა ამ ცალ ფეხით. და ხეზე ავიდოდა ამ ცალ ფეხით. თბილისი და მოტოციკლეტით ჩამოვდოდა ამ ცალ ფეხით. მან ფეხსაცმლის ახალი მოდელი მოიგონა და ყალიბის გარეშე კერავდა. სხვა ვერავინ აკეთებდა მსგავს. მერე საბინაო აღრიცხვაზეც დაგვაყენეს და საკუჭნაოსავით ბინა მოგცეს. იქ ცხოვრობდით, სანამ ბინას მივიღებდით. იქ მას მოაკითხეს და უჩიეს, რომ წამოსულიყო თბილისში თურქული ენის მასალა და თუნ პრაქტიკული ენის სასაუბროებისთვის, რადგან მას ერთი განათლება არ ჰქონდა. და იქ მუშაობდა უნივერსიტეტში თურქული ენის პრაქტიკული მასწავლებლად. სტუდქალაქში მისცეს ბინა პატარა ოთახი და ახლობი დაიარა მას პატარა.
მიში შეცვლა გადაწყვიტეს და მის მაგრად მოიყვანეს ბაქოში ნაცხოვრები ისევ ლაზი, მაგრამ დაზული მანდმარიშუნდა ვიღაცა გურიზანი და ის დააყენეს მის ადგილად. ეს მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტში არ ასწავლიდა, ბინა მაინც დარჩა სუდხალაკში. აქ ცხოვრობდა. ახლა ძალიან უჭირდა. დღეს საქართველოს ფარგლებში მხოლოდ ორი ლაზური სოფელია: ვარიათი და სარფი. ხასან ჰელიმის ჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა ამ სოფლების მოსახლეობასთან. ხასან ჰელიმის ირადად იცნობდა სარფელი პედაგოგი ნოდარ კაკაბაძე. იყავი ივერიკოსის სტუდენტი, ჩემთან ჩამოვიდა ბიძა ჩემი ვანიში მუხამედი და მითხრა, რომ თქვენ თუ იცით, რომ აი აქ სუდხალაკში ცხოვრობს ხასან ჰელიმიში. მისი სახელი გაგონილი ჰქონდა, რა თქმა უნდა, ვიცოდით ვინ იყო და იყო. უთხრა, არ ვიცით მეტი, წამიყვანა, გამაცნო და იმის მერე მთელი ხუთი წელი სულ მასთან დავდიოდი. ყოველ საღამოს სულ საუბარი ჰქონდა ლაზურ ფოტოზე, ლაზურ ლითოგრაფიაზე და ყველაფერი აი ლაზურ თემაზე, უკრა სხვაოსნობაზე. ეს როგორც მეწაღე ძალიან დიდი ოსტატი იყო და პირველი ფეხსაცმელი ჩარუხის სახელწოდებით, ესე იგი სემით ასე შემოკედი ფეხსაცმელზე, აი მან შეკერა და მთელ პლიში მოდათიქცა და ყველა ამას ვიტურობდა. ხასანი როდესაც ალათ იყო და ჰქონდა დაცემული, კარგა ხაზლობინა მიჯაჭვული იყო და უნდოდა მისი სურათები დაერიგებინა, დაენაწილებინა იქ იმ ბიჭებისაც, ვინც მასთან მოდიოდნენ და უვლიდნენ. და ერთ-ერთი იყო ჩემი ბიძაშვილი ზურაბ კაკაბაძე და ამბობს, რომ ეს სურათი მიეცეს ზურაბ კაკაბაძეს. სიცოცხლის ბოლო წლები ხასან ჰელიმიშმა თბილისში გაატარა. ის ხელმოკლედ ცხოვრობდა, ყველასგან შეუმჩნევლად. მან მხოლოდ ერთი გამოფენის გამართვა მოასწრო. ორიგინალურმა ნამუშევრებმა მოწონება დაიმსახურა და ჰელიმიში ერთ-ერთ საუკეთესო ხატვარ პრიმიტივისტად აღიარეს, რის შესახებაც საზოგადოებას იმდროინდელმა გაზეთმა თბილისმა ამცნო. როცა მთებში თოვლი დნება, წყალი ნაპირს ვერ იტევს, ველად გიხმობს ხმაველური და ბუნაგებს ვერ იტმენს, ეს ის დროა, როცა მუზა ფანტელივით გასვივა, ვიღაც გინდა, რაღაც აქ სულს არ გწურია, არ გცივა, სწორედ მაშინ შევადარებ შენ სტილოებს ხამის ზღვას და მსგავსების ახტაცება ოლიმპოზე ამიყვანს. თვარე ზღვაში, ნავი ზღვაში, ხალხი ზღვაში, მზე ზღვაში და ზედ კრთალად შენი სული ფერდა მიმოღელვაში, ისე კაცმა ნატორა თუა ერთი უნდა ინატროს, შეგამეცნა კუდომის შემდეგ სული საით ბინადრობს, თორემ ძვლები ხორცასხმული მოარული ვარგიან, კუდომას კაცი სული დიწყებს, ხორცი სულის თარგია. წამდა თესლის შემდგან რგული ერთდროს აღმოხდებოდა, სადარ დუღდი, სადარ ქუხდი, ოხრა სადარ ხდებოდა, ხოფა, სარფი, ვასიუგანი, ლენინგრადი, თბილისი, ამ ქალაქებს მოეფინა შუქი შენი დილის მზის, ბოლოს თბილის შეეთვისე, დედა მაინც დედა, ვით ნიკალას და იეთიმის შენი ბედით სევდა, დრომალია თითქოს გუშინ კონდეს დღენი ყრბობისა, ფლობდე ძალას ვარსკვლავიდან სულის გამოხმობისას, ამიტომაც საუბარი შენთან დღესაც ისევ სულს, როგორც მაშინ სტუდკალაში დღეებს თვიდი თბილისს. ორიოდე სიტყვა მინდა გითხრა, ღმერთი თუ შევძლებ და დაგიწყო ძლ კულტურად ხელებს დაღლივ.
მისი ოცნება გამოხატა ამ სურათში. ესე იგი, მაიდრო რომ დადგება, უკვე საზღვარი გიხსნება, მე მოვალ ჩემ სახლში და ე მოდის ჭიშკართან მისი ცალფეხი. კი ამბობდა ისე რომ სახლში დამარხეთ რომ იქიდან დავინახო ჩემაინ ჩემი ხოფა. სულ ოცნებობდა რომ მე მაიწობა ახლა რომ გვახო კი არ გამართლებს სოციალისტი. ათასცხრაასსამოცდათექვსმეტი წლის 2 მარტს ხასან ჰელიმიში მოულოდნელად გარდაიცვალა. მისი ნეშტი თბილისიდან გადაასვენეს და მშობლიურ სარფში დაკრძალეს. აშუღი ბორე ხესაზი მან ვარ მიღო, ოხორი ვარ ოფუტეთი ვარ მიღო, ლაზი ბორე ხაქმა მო დულია მიღო, ბულბული ბორე სამშობლო ხაქ ვარ მიღო. სომიმ წკუფას გოხთი მუშენ გზა ჰეკ მიღო, ხერო დო ბიბირ გური ტახერი მიღო, დიხაჩკი მიკალა ართობა მავარ მიღუ, ორა ნულუ, ხოფაშ გზა, ნენდრა მირუ. ეცხენი დო ნე ცხენიშ მოედანი, მავარ მიღუ, ძირით მიბორე თხვანი, უმითედი ცარკუჩხონი ხასანი, ლაზი ბორე, ლაზი ქართველი ჭანი.
სარფიჩქუნის ბულბულეფე გიბირან მის ვარუძირუნ სარფი მოხთან დოძირან პორტუკალის ლიმონიშ ფუქირიში შურაფეშ დოლოხე გოხთან დოიძღან სარფი მოლენი ფუქრინორას კანი შურას კოჩი დიძღენი აოფუტეს ნავარი ხელს მითი დივენი ელამ თეფეკ მითამ კოჩის უძიცამს აქ ბულბულიკ ფუქრინორას უბირამს ჩაიპიჯის დოსტიბერენ მზოღა ჯანს ფუქურებეშ შურათენარ იხიბარს სარფი მოლენი ფუქრინორას ქანი შურას კოჩი დიძღენი აოფუტეს ნავარი ხელს მითი დივენი კულანეფეკ აღნე ჩაი წილუმან დო ლაზურითი ბირან ჯაშენ ჯაშა კინჩეფე გოფუთხუნან აოფუტეს კვანტო ჯაქთი ხელან სარფი მოლენი ფუქრინორას სკანი შურას კოჩი დიძღენი აოფუტეს ნავარი ხელს მითი დივენი კომე ბაჭვი ე სარფული კულანის მარფარა ე აბძირი დო ჩაის სქვანა მუში მუკოთი მომცქვანა ღირს მენდრელეშენ მალაზური გემა ბირს სარფი მოლენი ფუქრინორას კანი შურას კოჩი დიძღენი ა ოფუტეს ნავარი ხელს მითი დივენი სიმა დომჭვი ე ვერანე შკულანი დამჩხურირენ უჩა თოლეფესკანი სიგძირაში მუმაღოდენ ვარმიჩქინ მოთ მიმელამს ხედო კუჩხეს დერმანი სარფი მოლენი ფუქრინორას სკანი შურას კოჩი დიძღენი ა ოფუტეს ნავარი ხელს მითი დივენი.